ქალაქ რუსთავის ისტორიული ნაწილის რესტავრაციის ფარგლებში გრძელდება რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაცია. სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს რუსთაველის 32 ნომერში არსებულ საცხოვრებელ კორპუსში. გამაგრებითი სამუშაოს შესრულების შემდეგ გათვალისწინებულია ფასადის სრული რეაბილიტაციაც. ისტორიული ქუჩის აღდგენის პირველი ახალი ეტაპი რუსთაველის 25 ნომერში, 34 და 36 ნომერში საცხოვრებელ კორპუსების სრულ აღდგენა გამაგრებას ითვალისწინებს, რისთვისაც ამ ეტაპზე სატენდერო პროცედურებია დაწყებული. ჩვენს ქალაქში ერთ-ერთი ძველი ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ვცდილობთ, რომ ამ ქუჩაზე შევინარჩუნოთ კორპუსების ავთენტური იერსახე. სარეაბილიტაციო სამუშაოები გულისხმობს ასევე გამაგრებითი სამუშაოების ჩატარებას, რაც მოსახლეობის ძალიან დიდი მოთხოვნა იყო წლების განმავლობაში. პროექტის ფარგლებში მოხდა სარდაფების გამაგრების სამუშაოები. ეხლა უკვე აქტიურად მიმდინარეობს ფასადის ლესვის სამუშაოები. პროექტის ღირებულება არის 600 000 ლარი, რომელიც უნდა დასრულდეს აგვისტოს თვეში. ეს არის რუსთაველის ქუჩის ფასადების მოწესრიგების გაგრძელების სამუშაოები, რომელიც აუცილებლად გაგრძელდება სადგურის მიმართულებით და მივიღებთ ძალიან სრულად მოწესრიგებულ ლამაზ ქუჩას.